Suiza. Da Ugra Helice. Rachecha Machina Gasakbe da Samen Istros Hotel. David Berishuli Gamovida. Da Brunda Nikolaze. Lejava. Tomaradze. Sukhishvili. Sukhishvili da Imnaze. Dai Ratkmaunda. Georgi Gegechkoris. Khmashi Aris Ragats. Optimisturi nota. Ratkmaunda. Me patona chamlet. Alfenebuli var. Bzola gagzeldeba. Bolotsebamde. Ჩვენი გუნდი რა თქმა უნდა არაფერს არ დაკმოსა დღევანდელი ატმოსფერული მაყურებელი ძალიან დრამატული და დაძაბული თამაშის მომსწრე ხდება და თუ გავითვალისწინებთ რომ გიორგი გეგეჩკორი ემსახურება ყველა თბილისელის და შეიძლება ითქვა საქართველოსი მაცხოვრებელი თითოეული ადამიანის შიდობიან განწყობილებას და მის შიდობის სადარაჯოზე დგას არ უნდა ჩავთვალოთ ტენდენციურად მისი გამოთქვა და არ უნდა ჩავთვალოთ ის მიკერძოებული. მიუხედავად იმისა, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს გუნდის უფროსია. მე ისიც თქვი და ხაზი გაუსი, რომ იქ ახლა ფეხი იტკინა, როგორ ჩანს დავით იმნაძემ ეს ტრავმა სერიოზულია, ვერ გეტყვით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის, რომ ახლა თამაშს ვერ გააგრძელებს, ეს უკვე ფაქტია, რადგან მის ნაცვლად ჩვენ სოსო შერბადის ვხედავ. Მოედანის სახის გამომოტყველები თუ იმჟელეთ, ალბათ არ თუ ისე სასიამოვნო და საკმაოდ რთული ტრავმა მიიღო. იმედია დღევანდელ თამაშს ერთ-ერთი გამორჩეული მონაწილე არ დააკლება და ბოლომდე შედას მიიღოს მონაწილეობა მატჩში. არა და შინაგან საქმეთა სამინისტროს ყავს რამდენიმე საკმაოდ პოპულარული ექიმი. Да и сини поела пресгаак е тебе ром имназем прес даасру се шехода. Колчат кваши, манамде Сосо Шермадиния. Сосо Шермадини, ромелиц сашуадло, титеол мачи ат тертмет кула сагрует. Да орцу чиерт кула сагетем. Сакмо стабилури тамашит гамо ирчева. Сакмо карги си маглиз да физику има нацеме в сконе я. Дидрос майнц да майнц арутмобен. Маграм ам цире дроши ам ткицепс ром. Тавис гварс არ გალაკობს 60-52 გვერ ვაკულას ყაობა ნიკოლაძის ამ სამკულიანის შემდეგ ბაქრაძე შემოვიდა მოედანზე ბაქრაძე რომელიც ერთ-ერთი ყველაზე ტანმორჩილი და მინდოდა მეთქვა ერთ-ერთი ყველაზე აქტიური მობილური და ამ დროს ბაბიაშვილმა სასაულებრივი სამკულიანი ჩაანდო ჩორიდან საკმაოდ კარგი თორსნა გამოვიდა არ გაუღიმა შერმადინს ბედმა იბრძოლა შემდეგ ისევ შერმადინი დაეუფლება ბურთს სადაო ვისია ბურთი რა სიტყვას არჩევ ჟღენტი ჯარიმას იქ ცოტა შეიძლება საჯებმა სიმკაცრე მოადუნეს და ჯარიმის ზღვარზე თამაშის უფლება მისცეს ორივე გუნდის კავალერებს ეს შეიძლება თუმცა მინდა ვთქვა რომ ეს ალბათ ამ თამაშს უფრო საინტერესოს და უფრო დრამატულ ხდის რაშიც ალბათ საჯები არ უნდა გავამდგნოთ 63-52 თომარაძე კარგად შევიდა პასი და დაიკარგა ბურთი იქ ბესიგლე ჟავას ტექნიკური შენიშნა სავსები სამართლიანი გააწყვეტილება მიიღო დავით ბერეგაშვილმა მართალია ლეჟავას თვალი ეტკინა მე შევდივარ ბესიგლე ჟავას მდგომარეობაში თვალი ეტკინა მას მოხვდა ხელში თვალში ხელი მაგრამ საჯმა არ ჩათვალა ეს ჯარიმა და ფაქტად რომ ჯარიმა დაენიშნა და ამ აქტიურობამ ზედმეტმა ემოციურობამ გამოიწვია სწორედ ეს ორი საჯარიმო ტყორცნა საჯარიმოზე კოტო დუღუშია ბატონო ჯამლე ვინ იქნება თქვით კიდევ ერთხელ მიულოცავ ყველა დღევანდელი თამაშის მაყურებელს ამ დიდ საკალათბურთო ეიმს და კოტო დუღუშია კოტე ტუღუში რიდაბლის ორჯელ გამეორებელი ტუღუში რომელიც შეიძლება გინესის წიგნში შევიდეს რადგან საქართველოს სუპერლიგაზე აი ამ ყველაზე ერთ-ერთ ყველაზე ტანმორჩილ კალათბურთელს ამჯერად არ გაუმართლა რაც შეეხება საერთოდ საჯარიმოებს ქუთაისთან 6-დან 5 ესთეუსთან 8-დან 5 4-დან 3 13-დან 12 11-დან 2-დან 1 8-დან 7 2-დან 1 ну 85%-იანი ჯარიმები, ну ამჯერად მას ერთ-ერთი ჯარიმა გაუწუდა 64-52, 12 გულა ბაბიაშვილი და ბაქრაძე საკმაოდ აქტიურობს, მაგრამ დაიკარგა ბურთი, არა უგრე ხელიძე
უგრე ხელიძე, რომელიც ერთ-ერთი შედეგიანია დღევანდელ მატჩში, ერთ-ერთი ყველა შედეგიანი, საკმაოდ კარგად თამაშობს დღეს. ფარიდან ასრეთილი ბურთების რაოდენობითაც გამოირჩეოდა და ასევე გამოირჩეოდა საშუალო მანძილებიდან ზუსტი ყორცნები. ისე რომ უგრე ხელიძემ დღეს ძალიან დიდი როლი, ძალიან მნიშვნელოვანი როლი ითამაშა თავის თამაში. გიორგი მარგოიშვილი 19 ქულა. შემდეგ დავით ბარბაკაძე 26 ქულა ერთამაში. ეს იყო ესტეუსთან მატჩი, როცა ის დაწინაურდა. ბარბაკაძემ 17 ქულა აგრარულ უნივერსიტეტთან მოუტანა. 16 ქული დავით იმნაძე იყო საუკეთესო, 17 ქული ესტეუსთან და 16 ქული თესეუსთან. მოკლედ ლიდერები ყავს როგორც ერთ, ასევე მეორე გუნდს. ეს არ არის ის გუნდი, არც ერთი, არც მეორე, რომ მხოლოდ ერთი ლიდერის გარშემო იკრიბება ყველა დანარჩენი ალადბურთები. საჯარიმოზე ბაბიაშვილი ერთ-ერთი ყველაზე გამოცდილი ალადბურთელი. ზვიად ბაბიაშვილი 1978 წელს დაბადებული, 1.98 სანტიმეტრი მის სიმაღლე. 78-42 სხვაობა უკვე 16 ქულაა. დავით იმნაძე სადარიგო და სკამზია, რომ არ ვიცი ახლა იგი გამოვა თუ არა მოედანზე, მისცემს მას ჯანმრთელობა, საშუალებას თუ ტრავმა სერიოზული. ყოველ შემთხვევაში სოსო შერმადინი ერთ-ერთი ცენტრალური თავდამსხმელია მოედანზე. შორი მანძილიდან ისვრით სამქულიანი ოჩახ გოგა ტომარაძე. ოჩახ, რა თქმა უნდა, ეხლა თითქმის ყველა გულშემატკივარი შინაგან საქმეთა სამინისტროს ხომაგობს. ჩინებული მოძრაობა ბაბიაშვილის და ჯარიმა ლაპარაკის. ხომაგობს შინაგან საქმეთა სამინისტროს, ალბათ თავად არმიის სპორტული კლუბის გულშემატკივართა ზოგიერთი ნაწილი, რომ უფრო დაძაბული იყოს, უფრო საინტერესო, რომ ყველაფერი ბოლო წუთებზე გადაწყდეს. და ეს 12000 მაყურებელი, რომელიც მოვიდა დღეს ამ მატჩში საყურებლად, სანახავად აბობოქვდეს ბოლო წამებზე თამაშისა, როცა შეხვედრა ქულა-ქულაში მიმდინარეობს. ძალიან ძნელი ეს დავიჯერო, მაგრამ სურვილი არის. 79-45, 70-45. ბაბიაშვილი, რომელიც ბომბარდირთა შორის ეხლა უკვე პირველ ადგილზეა, თუ არ ვცდები მას 22 ქულა აქვს. ჩემს გვერდით ძის ახლა ლევან ნიკელაძე, მას იგი ჩემზე ახალგაზრდაა და გაცილებით უფრო უჭრის თვალები და ის მეტყვის ზუსტად, ბაბიაშვილს 22 ქულა აქვს, მეხუთე ნომერი არმის 22 ქულა, 22 ქულა და ბომბარდირთა შორის დღევანდელ მატჩში პირველ ადგილზეა. რაც შეეხება საერთოდ 25 ქულით ბაბიაშვილი ბომბარდირობდა წინა თამას, როდესაც ბათუმ შეხვდა. ბათუმის შესახებ ორივე სიტყვა, ამ კლუბმა ქუთაისში იმარჯვა, ჩინებულად თამაშა ბათუმის გუნდმა. დამთხევაა ლევან ნიკელაძე ბათუმელია და ზუსტად ბათუმზე გადავედით, ბათუმზე საუბრობთ. 98-87 ასეთი ანგარიში დაფიქსირდა ქუთაისში, იქ სადაც კვიმსაძემ 19 ქულა შეძინა, ასევე ბოლქვაძემ 19 და ეშელავამ 32. ამ ტურის რეკორდი ჯერჯერობით ეს 32 ქულაა. მანამდე გაიმართა რუსთავში ენერჯისა და აგრარული უნივერსიტეტის გუნდებს შორის შეხვედრა, რომელიც დამთავრდა ენერჯის გამარჯვებით 74-76. ბექა წივწივაძე იყო საუკეთესო, 23 ქული, ხოლო დავით ხანიაშვილი აგრარული უნივერსიტეტიდან 18 ქულას დაჯერდა. აი ეს ორი მატჩი გაიმართა გუშინ, ერთი შეხვედრა გაიმართა დღეს საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის გუნდმა. ჩინებულად იასპარეზა და თავისი მეორე გამარჯვება მოიპოვა. შესანიშნავად თამაშა ზურაბ ტომარაძის მიერ დამოწყვილმა გუნდმა, ახალგაზრდულმა გუნდმა და საკმაოდ სოლიდური სხვაობით დაამარცხა მეტოქე დინამოს კოლექტივი. მართალია დინამო ის დინამო არა, რომელიც იყო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში წინასწარი მონაცემებით დინამოს უფრო მეტი აქციები, უფრო ძვირი იყო ვიდრე ესტეუს. მოკლედ ეს თამაში ესტეუმ პირწმინდად მოიგო და ულოცავთ კიდეც, თუმცა იმედი გვაქვს, რომ დინამო თავის სახეს არ დაკარგავს. იმედი გვაქვს დავით თორტლაძის, რომელიც ამ გუნდის თავის მწვრთნელია, რომ მაინც შეძლებს მეორე წრეში გომარიობა.